პარლამენტმა დღეს მასთ ქერის საინიციატივო ჯგუფი უნდა დაარეგისტრიროს სხდომა საპროცედურო საკითხთა კომიტეტში 15 საათზეა დაგეგმილი. თუ დეპუტატები ინიციატორთა მოთხოვნას დააკმაყოფილებენ, მაშინ ხელმოწერების შეგროვება დაიწყება. 30,000 ხელმოწერის შეგროვების შემდეგ ეს კამპანია შენ გეხება საკუთარ მოთხოვნას პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივის სახით შეიტანს. მასთ ქერი ეს არის მედია და არასამთავრობო ორგანიზაციების მოთხოვნა, რომელიც საკაბალო ოპერატორებს ყველა ტელე-არხის ჩართვას ავალდებულებს.